Salami, ეს ვიდეო მათთვისაა, ვინც ზუსტად იცის როგორია იდეალური სახლი და ისიც ესმის, რომ ამ სახლისთვის ხარისხიანი ტექნიკაა საჭირო. დღეს LG-ს პროდუქცია უნდა გაგაცნოთ და დაგეხმაროთ თქვენი სივრცის უკეთესად მოწყობაში. LG სამხრეთ კორეული კომპანიაა, რომელიც საყოფაცხოვრებო ტექნიკის ერთ-ერთ ყველაზე გამძლებ ბრენდად ითვლება. მის პროდუქტებს ყოველთვის გრძელვადიანი გარანტია აქვს და ხანგრძლივ მეგობრობას გეგმავს თქვენთან. ბრენდი ერთდროულად ტექნიკური მახასიათებლებისა და ესთეტიკური დიზაინის სინთეზს გთავაზობთ და მომხმარებელს კომფორტულ ყოველდღიურობას პირდება. თვალში ხვდება ბრენდის ინდივიდუალიზმიც. LG იშიფრება როგორც Life is good, რაც პოზიტიური მესიჯია საზოგადოებისთვის. ის ისეთ ტექნიკას ქმნის, რომელიც ნებისმიერი ხასიათისა და საჭიროების ადამიანს შეუსრულებს სურვილებს. რა არის სამზარეულში ყველაზე საყვარელი პროდუქტი? მაცივარი. მისი კარის გამოღება ყველას გვიყვარს. LG დეტალებზეა ორიენტირებული და მისი წარმოებული მაცივრების უამრავ საკითხზეა მორგებული. პირველ რიგში აუცილებელია ზომების გათვალისწინება. მაგალითად, ეს მაცივარი მაღალია და მოცულობითი. 506 ლიტრს ინახავს. იდეალურია მათთვის, ვისაც ბევრი პროდუქტის შენახვა და სივრცის დაზოგვა ერთდროულად ჭირდება. ბუნებრივია მნიშვნელოვანია ვიზუალიც, რადგან მინიმალისტური ვიზუალის ტექნიკა სხვადასხვა სტილის ინტერიერს უხდება. ეს მოდელი კი შავია და განსხვავებული ელეგანტური ვიზუალი აქვს. ეს მოდელი ორკარიანია, საყინულის ზედა მხარეს აქვს, რაც კომფორტულია მათთვის, ვისაც ხშირად დახრა არ უყვარს. ცივი საცმელების მოყვარულებისთვის საყინულის ყინულის კუბების ფორმას ახლავს. ეს მაცივარი მშრალი ყინვისაა. მისი ენერგოეფექტურების კოეფიციენტი A2 პლუსია და საკვებს იდეალურად ინახავს. როგორც ხედავთ, სულ 4 მინის თარო აქვს, ხოლო კარზე 5 სათავსო. აქვე განთავსებულია კვერცხის კონტეინერი, ხოლო რაც შეეხება კომფორტის პროდუქტებს ხარისხს შეუნარჩუნებს, რადგან ტენიანობასაც აკონტროლებს და fresh ზონაც აქვს. ასევე ხორცისა და თევზის შესანახი ნულოვანი ზონა, რომელიც სხვა ბრენდების შემთხვევაში 48 საათს ინარჩუნებს ტემპერატურას, ხოლო LG შემთხვევაში 5 დღე. ასევე ამ მოდელს და შემდეგ მოდელს, რომელზეც მალე ვისაუბრებ, აქვს door cooling-ი, ანუ კარის გაგრილების სისტემა. LG-ს თქმით არანაკლებ მნიშვნელოვანია მაცივრის სიღრმე და ტევადობა. ამხრივ ეს მაცივარია გამორჩეული. ის უფრო გრანდიოზულია და შეეფერება მათ, ვისთვისაც უამრავი პროდუქტით სავსე მაცივარია პრიორიტეტი. ამ მაცივარს შავი ფერის ფონზე აქვს ფანჯრის მსგავსი სივრცე, რომელიც განსხვავებულ იერს სენს. ასევე მას უნიკალური ფუნქციაც გამოარჩევს. კარზე ხელის დაკაკუნებით მაცივარი ინთება და შიგნით რადებს შეგიძლიათ მარტივად გაიქვით. ხედავთ წყლის დისპენსერსაც, რომელიც ბევრ მომხმარებელს უყვარს. უბრალოდ მოიმარჯვეთ ჭიქა და პირდაპირ მაცივრიდან ჩამოასხით ცივი წყალი. ეს მაცივარიც მშრალი ყინვისაა და აქვს ყინულის ღობის ავტომატური სისტემა. კარის გამოღება ამ შემთხვევაში უფრო ეფექტურია. როგორც ხედავთ, ამ მაცივარს 8 მინის თარო აქვს და კარის 6 სათავსო. ისიც აკონტროლებს ტენიანობას. ანტიბაქტერიულია და მოიცავს fresh ზონასაც. ანუ სივრცე, რომელიც მალე ფუჭებადი საკვების დასაცავადაა შექმნილი და 2-3 გრადუსის უფრო დაბალ ტემპერატურას ინარჩუნებს, ვიდრე მთლიანი მაცივარი. აქვს ღვინის სათავსო, ხილის სათავსო და ხორცის და თევზის სათავსო. ხოლო თუ მაცივრის კარი ღია დაგჭათ, ხმოვანი სიგნალი შეგახსენებთ თავს. რაც მთავარია, თუ არ გინდათ, რომ თქვენს პატარებს მაცივართან ცუდობა ჰქონდეთ, უბრალოდ დაბლოკეთ ის. ვის უყვარს ჭურჭლის რეცხვა? არავის. ხო და LG-ს ჭურჭლის სარეცხი მანქანა საუკეთესო დახმარება. ისევ მიმზიდველი ვიზუალი გვაქვს და მართვის მარტივი სისტემა. მართვის ღილაკები მასია განლაგებული. ის 14 პერსონაზეა გათვლილი და დაყოვნების დრო 1-დან 12 საათამდეა. აქვს ერთდროულად ინტენსიური შრობისა და ორთქლის ფუნქციაც. ეს მოდელი 10 სხვადასხვა პროგრამას გთავაზობთ. შეუძლია როგორც გავლება, ისე ეკორეჟიმის გამოყენება და სწრაფი რეცხვა. საკმაოდ დაბალი ხმაურის ზონი აქვს, 54 დეციბელი. ამიტომ რეცხვის დროს არ შეგაწუხებთ. LG-ს ერთ-ერთი პრიორიტეტი ისიცაა, რომ მისი ტექნიკა თანამედროვეობის გამოწვევებს პასუხობდეს. სწორედ ამიტომ სარეცხი მანქანა Wi-Fi-სა და smartphone-ს უკავშირდება და ყოველდღიურობას კიდევ უფრო გიმარტივებთ. LG როგორც ბრენდი უამრავჯერ ყოფილა სხვადასხვა ნომინაციების გამარჯვებული, მაგრამ ერთ-ერთი პროდუქტი, რომლის წარმოებითაც განსაკუთრებულად ლიდერობს, მიკროტალღური ღუმელი. ხარ გურმანი. მაშინ ეს მოდელი შენი სურვილების სიას მიეკუთვნება. LG მიცის, რომ სამზარეულოს ტექნიკა დიდ სივრცეს არ უნდა იკავებდეს. სწორედ ამიტომ ეს მოდელი კომპაქტულია. ის ხელახალი გაცხელების 8 შესაძლებლობას გაძლევთ. საკმაოდ მძლავრია და მარტივად გამოსაყენებელი. ტაჩის დახმარებით ეკრანზე თითის დადებით მუშაობს. მოთავსეთ კერძი მიკროტალღურში და აყენეთ სასურველ დროს და დაილოდეთ განახლებულ გემრიელობას. LG-ს ბუნებრივია სარეცხის მანქანების წარმოების მხრივაც გამოარჩევენ, რადგან მისი პროდუქცია ტევადია და მძლავრიც. ამას ერთად ლამაზიც. მაგალითად, ეს მოდელი 9 კილოს რეცხავს და ამასთან აქვს ორთქლის ფუნქციაც. საკმაოდ მძლავრია და რეცხვის A-კლასს გთავაზობთ. მარტივი მოძრაობით შეუძლია ტაიმერის დაყენება და სიჩქარის რეგულირებაც. მისი სარეცხი ცილინდრი უჟანგავი ფოლადისაა და მარტივად არ დაზიანდება. ეს მოდელიც უკავშირდება Wi-Fi-ს და ისე გაწვდით ინფორმაციას.
და რაც მთავარია, ძალიან ჩუმო. რადგან LG თქვენს მაქსიმალურ კომფორტზე ზრუნავს, არც ის დაავიწყდა, რომ სარეცხის გარისხვის გარდა გაშრობა სჭირდება. რაც დამღლელი პროცესია. მუდმივად უნდა ელოდოთ კარ გამოც. საშობი მანქანა ამ საქმეს თქვენაცვლად გააკეთებს. ეს მოდელი სარეცხის მანქანის მსგავსად 9 კილო საშობს, ანუ იმავე რაოდენობის სარეცხს გააშრობს, რამდესაც გარისხავთ. ფაქტობრივად შეგიძლიათ LG-ის სრული ეკოსისტემა შექმნათ სახლში. Life is really good, როდესაც საშობი მანქანა თითქმის უთოცაა, რადგან ფორმასაც უნარჩუნებთ ესრეულს და ტანსაცმელს. ასევე ხელს უშლის ნაკეცების წარმოქმნას, თანაც ტანსაცმლისთვის უსაფრთხოა, არ აზიანებს მატერიას. ეკრანი და სმარტფონი მარტივად უკავშირდება მოდელს. შეგიძლიათ ნებისმიერ დროს გაიგოთ, როდის გაშრება თქვენი სარეცხი. ესეც ასე, LG უკვე გაგაცანი და ვფიქრობთ, მის შექმნილ პატარა სახლში საინტერესო მოგზაურობა გამოგვივიდა. ალგიდრუა თქვენ შექმნათ ყოველდღიური კომფორტ. ამ ტექნიკის დეტალური მახასიათებლების და ფასების ანახავად ეწვიოთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ გმულს. მეკიდროებით დაგემშვიდობებით. ნახვამდის.